ქირურგის ეროვნულ ცენტრ კლინიკ ახალ სიცოცხლეში სიახლე გვაქვს. სამი ტესლა სრულად ციფრულ მაგნიტურ-რეზონანსულ ტომოგრაფს ჩაუტარდა სრული განახლება ხელოვნური ინტელექტის პროგრამა Deep Resolve-ით, რაც ნიშნავს, რომ ჩვენთან მოსულ პაციენტს დამატებით 30-დან 80%-ამდე შემცირებულ დროში უტარებთ კვლევას. ჩვენთან უკვე შესაძლებელია თავის ტვინის რუტინული მაგნიტურ-რეზონანსული ტომოგრაფიის ჩატარება 2 წუთზე ნაკლებ დროში. თავის ტვინის MRT კვლევა ანგიო რეჟიმით 4 წუთში. თავის ტვინის კონტრასტული MRT კვლევა შესაძლებელია ჩატარდეს 10 წუთამდე დროში. პარალელურად ექიმ რადიოლოგთან მიდის ულტრამაღალი რეზოლუციის გამოსახულება, რაც მინიმუმამდე დაიყვანს შეცდომის რისკს და სწორი დიაგნოზის საწინდარია. მოგეხსენება ჩვენს აპარატს ისედაც მრავალი ბენეფიტი ჰქონდა, რაც უშუალოდ პაციენტზე იყო მორგებული. ეს გახლავთ ყველაზე ფართო გვირაბი, განათება ვენტილაციის სპეციალური სისტემა და რაც ყველაზე მთავარია, ვიდეო აუდიო მხარდაჭერა იმისათვის, რომ ჩვენთან მოსულმა პაციენტმა ყოველგვარი დახურული სივრცის შეგრძნების გარეშე კვლევა ჩაიტაროს მაქსიმალურად კომფორტულ გარემოში. ჩვენს კლინიკაში ვიღებთ პაციენტებს 2 წლის ასაკიდან, აქვე შესაძლებელია ანესთეზიის ჩატარებაც, თუმცა შემცირებულმა დრომ და იმ კომფორტმა, რაც აღნიშნულ აპარატს ახასიათებს, ანესთეზიის საჭიროება მინიმუმამდე დაიყვანა.